ჩემს მშობლიურ მარნეულს და მარნეულელებს და მთლიანად საქართველოს მოსახლეობას ვულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. 2025 წელი ყოფილიყოს თითოეული თქვენთაგანისთვის, თქვენი ოჯახებისთვის მშვიდობის, სიკეთის, ჯანმრთელობის და ხვავის და ბარაქის მომტანი. განსაკუთრებულად მინდა მიულოცო და მოვეფერო ჩემს სამაჟორიტაროში მცხოვრებ მოქალაქეებს. მადლობა მინდა გადავუხადო ნდობისთვის და გვერდში დგომისთვის. ერთად ვდგომით, ნამდვილად უკეთეს ხვალინდელ დღეს შევქმნით ჩვენი ქალაქისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. მე მინდა მოუწოდო ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც დღესდღეობით ჩვენგან განსხვავებით სხვა პოლიტიკურ პლატფორმაზე დგანან და სხვა პოლიტიკური შეხედულებები გააჩნიათ. 2025 წელს გავერთიანებულიყავით იმ ნათელი წერტილის გარშემო, რასაც ჩვენი სამშობლო ჰქვია და ერთად გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა. გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. მე მინდა ჩემს აზერბაიჯანელ ძმებს და დებს მიულოცო დამდეგი ახალი წელი. Aziz dostlar, təzə iliniz mübarək olsun..